ამიტომ არ წუწუნებ ავტომობილების მძღოლებს მე. ბოლოს ძალიან ბევრი ადამიანი ასწინობდა ვესაუბრები ქუჩაში. ულამაზია. ძალიან მიხარია ხოლმე, როცა გამოსალაპარაკებლად მოდიხართ, პარალელურად წავიდეთ და ავიღოთ ახალი საჩუქარი ფიური განცხელთათ მანი. მიუხედავად იმისა, რომ ქუჩაში როცა მხვდებით, სალაპარაკო თემა არასდროს გველევა ხოლმე. რატომაც უმრავლესობა ავტომატურად იწყებს საუბარს ტაქსების და მანქანების მხრიდან პრობლემებზე და ეს უკვე ყოველდღიურობა. საიდანაც გადმომიხნე, კიდევ დამამტვრია ეს ბუნებრივია, შეიძლება კითხონ მე რატო არ მიხდებიან მანქანები ასე უცნაურად და მოლოდნელად. არა და რო აკვირდები საკმაოდ სწრაფად ვახერხებ ხოლმე ჩემს საქმეზე სკუტერით მიმოსვლას და არ მგონია რომ ნელა სიარულით მართლდებოდა ეს რამინერად ეს ყველაფერი. ვიფიქრე მოკლედ როგორ მომეყარა ამ ყველაფრისთვის თავი და რამოდენიმე წინადადება მოხაზე გონებაში, რაც ფიქრობ რომ ამ ვიდეოს მთავარი საქმელი შეიძლება იყოს. რასაც ახლა მოისმენთ, არც საშინაო დავალება, არც იმაზე დავდებ თავს, რომ სწორი და ერთადერთი გზაა უსაფრთხოებისთვის, მაგრამ მინიმუმ ესაა ის, რაც საკუთარ თავზე მას გამოსწრილი და პირადად ჩემთვის, ნუ როგორც ჩანს, ალბათ თუ კარგად, ფაქტია რომ მუშაობს. აი პირველი რაც აშკარად ხვდები, რომ შესაძლოა თვალს სწორი მიდგომა არ იყოს, მაგრამ ამას ალბათ ვერასდროს ვეღარ შევიცვლი, გადავისწავლი. როგორც ამბობს, ჩვენ ვარჯულზე მომკიცესიაო, სკუტერზეც და მოტოზეც ჯდომისას მუხრუჭზე სულ მიდევს ხელი. უბრალოდ ასე არ მიჭირავს სახელურზე, აი ასე მაქვს ყოველთვის ხელი. ეს ორი თითი ფაქტურად 100-დან 100 შემთხვევაში უკვე იქაა, სადაც შესაძლოა რომ დამჭირდეს. ვიცი რომ უამრავი ტექნიკა გახსენდებათ, როგორც ამის 1000-ში უნდა გადაწოდე სახელურს და რომ ხელის აი ასე ჭერა, როგორც ახლა მე მიჭირავს, აი ესე ჭერის დროს ეგრეთ წოდებულ გაზის სახელურთან მიმართებაში არ ხარ თლად მოქნილი და სწორი. მოკლედ 1000 სწორი და არასწორი მიდგომაა, რომელიც ალბათ ახლა გახსენდათ და არც ერთს არ ვეწინააღმდეგები, ნუ ჩვენი სხეულები და ხელებით რომ რადიკალურად განსხვავებულია ერთმანეთისგან, ეს ვიცით და ამაზე არ დავობთ. ზომაშიც და ფორმაშიც არის სხვაობა და იმასაც ხვდებით, რომ ნუ თქვა მე რო გავშლი სახელს თითებს ბოლომდე და ბოლომდე რო ესე რო უწდები სახელ ბერკეტს მუხრუჭისას, ნუ სხვისი ხელი ან ძალიან შორს უწევს, იმიტომ რომ ძალიან გრძელი თითები აქვს, ვიღაცას პირიქით მოკლე თითები აქვს და ბოლომდე ვერ წდება. ანუ მაგიტო არსებობს რეგულირება ამ სახელურების. მე ვერანაირად ვერ გეტყვით, როგორია იდეალური პოზიცია ან იდეალური ვარიანტი, მხოლოდ იმის თქმა შემიძლია, რომ მე ეს მიდგომა საშუალებას მაძლევს მუხრუჭის ზუსტად იმ მომენტში დავიწყო, როცა გადავწყვეტ, რომ დასამუხრუჭებლადაა საქმე და არა მას შემდეგ, როცა უკვე აღმოვაჩა, რომ მანძილი აღარ ყოფნის გასაჭერებლად. და ამას მიყვარვართ კიდე ერთ ძალიან საინტერესო საკითხამდე, ეს გახლავთ მუხრუჭის დაწყება მანამ სანამ საფრთხე ჩანს. რას შეიძლება ნიშნავდეს ეს? ძალიან კაია, რომ აი ზუსტად ამ ადგილას მოვედით, როცა ამ თემაზე ვსაუბრო. ანუ რანაირად უნდა მიხვდე წინასწარ, რომ დასამუხრუჭებელი მაქვს, თუ ჯერ ვერ ხედავ რაიმე დაბრკოლებას, ანუ თუ ყველაფერი რიგზეა. უცნაური იქნება ბევრისთვის, რასაც ახლა გავაჟღერებ, ავტომობილებს შორის შესვლამდე, როცა საცობი მსგავსი რამა წინასწარ ვცდილობ, რომ წარმოვიდგინო, რა ვთქვა, რას მოველი ყველაზე ცუდი სცენარის პირობებშიც კი, ანუ სიარულის დროს ამ 1000-ნაირ ვარიანტს კი არ ხაზავ გონებაში და მე ამ დარდში კი არ ვცხოვრობ და მაქშიშით. ანუ მორიდებით სიარული გამოსავალი არ არის. თუ სამ მეხედავ რო საცობი მსგავსი რამე გაკეთდა და არც ისე ჩქარა, მაგრამ შესვლას თუ აპირებ შიგნით, შედივარ ნაზი მუხრუჭით, ანუ გაზით კი არ შევარდები გიჟივით, ნელი მუხრუჭით შევგორდები ხოლმე შიგნით და როცა პოტენციურ საფრთხეს ვახლოვდები, აი ეს ჩემი ტრანსპორტი, მოტო იქნება ეს თუ სკუტერი, კი არ ჩქარდება პირიქით საკმაოდ ცირედ, მაგრამ მაინც შენელების პროცესშია. და საშუალებას მაძლევს, რომ თუ საჭირო გახდა უკვე მუხრუჭზე, აი ზუსტად ამაზე ვსაუბრობ ახლა, რაც აქ მოხდება, ანუ თუ საჭირო გახდა ისედაც უკვე მუხრუჭში მყოფი ტრანსპორტი, საშუალებას მაძლევს, რომ ისე გადაუჭირო ბოლომდე მუხრუჭს, რომ ეს არც საბურავისთვის, არც ტრანსპორტისთვის, არც ჩემთვის, ამ ძღოლისთვის, ამ შემთხვევაში ჩემთვის დაუძლეველი არ იყოს აი ეს მხესიერი გაჩერება. ამიტომ არის, რომ მანქანებს შორის სიარულში კანონის კუთხით პრობლემას მე პირადად ვერანაირად ვერ ვხედავ, აი რასაც ახლა ვშვები ეს პრობლემა არ გონია და ვერ დავიჯერებ, რომ თუ ავტომობილის ძღოლები მეტრაკლებად ყურადღებით არიან, აი მინიმალურს ვითხოვ სინამდვილეში, ანუ არაფერი განსაკუთრებული, თუ უბრალოდ თავი ზოლში დგან და მკვეთრ მოძრაობას არ აკეთებენ, lane splitting-ი, ანუ აი ეს ავტომობილებს შორის მოტოთი ან სკუტერი სიარული, თუ რა თქმა უნდა ამასაც სწორად და ადეკვატურად აკეთებ, ვერ ვიჩერებ, რომ შეიძლება მოიაზრებოდეს რაიმე პრობლემად ვინმესთვის, როგორც ორბორბლიანი, ასევე ოთხბორბლიანი ტრანსპორტისთვის. ჰა, ჩემნაირი. აუ, რასაში ხო არეთით ვინმე ლოგოპედი მარტო სიცილში რო ავარჯიშებდეს. აუ, ამასაც ჩემსავით გასარეცხი ყავს და გაუბედურებული. და კიდევ ერთხელ გთხოვთ ყველას, რომ თუ ჯერ ხელი არ მოგიწერიათ პეტიციაზე,
და შინაარსობრივად თუ ეთანხმებით აი ამ დებულებას, რომ ბასლეინებზე გადასვლა დასაშვები უნდა იყოს ორბორბლიანი ტრანსპორტისთვის, ძალიან კარგ საქმეს გაუკეთეთ საკუთარ თავსაც და ამ ქალაქსაც, რომ განიტვირთოს ცოტა მოძრაობა. Მე ესე მგონია, რომ ძალიან კარგი იქნება, თუმცა თუ არ დავტესტეთ ამას, ვერასდროს ვერ ამი ვერ გავიგებთ. ბრავო, ჩემი თხოვნა იქნება, რომ ამ პეტიციას მოაწეროთ ხელისუფლ რამოდენიმე ასეული ხელმოწერაღა დარჩა. თუ არ ხდები, სადღაც 400-500 ხელმოწერა დარჩენილი, თუ კიდევ უფრო ნაკლები არა, იმიტომ რომ ბოლო ორი დღე არ მინახავს ეგ სტატისტიკა. ჩვენ ფაქტიურად მოვედით რბოლაში, დავარჩიოთ ხელთათმანი და შემდგომ უკვე გავაგრძელოთ ჩვენი დღევანდელი თემა. მე მოვედი შიურიგანზე რა. აი ის ქურთუკი, რომელზეც გეუბნებოდით, რომ ჩვეულებრივად გამოიყურება და სინამდვილეში შიგნით დაცვები აქვს, მეთქი ვინმეს ოდნავ მაინც გექნებათ იმის განცდა, რომ აი ეს ეკიპირება არის, საერთოდ არ გავს ეკიპირებას, არადა შიგნით აქვს ზურგის დამცველის ჩასადების და ხრები და იდაყვები, რა თქმა უნდა მოყვება D3O, რომელსაც მე ვეძახი არასწორად D20, სინამდვილეში ყოფილა D3O. ესეც მესამე მოდელი, რომელიც ასევე ძალიან სადაა და არის ძალიან თხელი აი წინა მოდელისგან განსხვავებით. მოკლედ ყველაფერი ადგილზეა, შეგიძლიათ ნახოთ. და ჩვენი გამოკითხვის შედეგად არც მეტი არც ნაკლები გამოიმარჯვა ბევრი ხმით ცოტა წინააღმდეგ აი ამან. ჩვენთვის საინტერესო არის, რომ მე კარბონიანი ხელთათმანი მქონია, GR01 მქონდა, მაგრამ ახლა დავტესტავ პირველად ფიურიგანის აი ამ მოდელს, Galaxy ქვია თუ სწორად მახსოვს. ავიღოთ და წავედით. კარბონი გადაწყვიტეთ და მე ვინ ვარ, რომ თქვენ გადაწყვეტილებას წინააღმდეგ, რა თქმა უნდა ავიღე ის, რაც რომელმაც გამოიმარჯვა. ამ ორ მოდელს შორის ვარჩევდი, იმიტომ რომ ულად წყავი ALM-ი უკვე მაქვს, შესაბამისად ფიურიგანთან ურთიერთობა მინდა რომ დავიწყო აი მოდელი თამასკია Galaxy და გამოიყურება, ну, შეგვითაც გაჩვენეთ, მაგრამ გამოიყურება აი ასე. პატარა წვრილმან დეტალებში ეტყობა, აშკარად სხვაობა რაც არის, იმიტომ რომ შეკითხვა გაჩნდება ალბათ, რომ რატო უნდა გადაიხადო ძვირი ფიურიგანში, როცა UNR და IAP არის ALM-ი. მე არც ამას გეტყვით და არც იმას, თავად გადაწყვიტეთ, ვისაც რა გენებოთ და გერჩივნოთ. პასუხი არის წვრილმან დეტალებში და სავარაუდოდ სიგრილეში ხელის, რომელსაც რა თქმა უნდა ასევე დავტესტავ ზაფხული მოდის და მინდოდა რაიმე შეიძლება გრილი ამერჩია და ჩემი აზრით ეს არის ზუსტად ის მოდელი. ალბათ ამის მერე შეიძლება შეიცვალოს სტატისტიკა, თუმცა დიდი ხანი არ მქონდა რაც შემეძლო რო რბოლაში გავჩერებულიყავი, ამიტომ რამდენიც შევძელი და დაახლოებით 40 წუთი აქ ვიყავი და დავეულდა თქვენს პასუხებს და ავირჩი აი ეს. ახლა ეს ზედმეტი რაღაცები ციგნები რაც მოყვება მოუწყვიტოთ და ახლა მე ჩავიდე ჯიბეში, როცა ხშირო მივალნახოთ ციგნის თუ რამე წერია ისეთი რაც დაგჭირდება და შეგვიძლია გავაგრძელოთ იმ თემაზე საუბარი, რაზეც საუბრობდით. ძალიან მოუხდა ფიურიგანის ქურთუკს, ფიურიგანისვე ულამაზესი Galaxy. მოკლედ დაუბრუნდეთ ჩვენ თემას საბოლოოდ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არ ნიშნავს, რომ მე დაზღვეული ვარ ავარიისგან და რა ვიცი, აი ყველაფრით რაც აქამდე ვისაუბრე შეიძლება საერთოდაც არ არის სწორი, მით უმეტეს თუ რაღაცა უკვე არსებული გაწერილი თეორიული თვალით და კუთხით შეხედა. ის რომ ამდენი ხნის განმავლობაში ორბორბლიან ტრანსპორტზე ავარია არ მომსულია, არ მგონია რომ საკმარისი მიზეზი იყოს იმისთვის, რომ თავი კიტრად მომქონდეს და ვინმეს რაიმე სახით ამ ფორმატით ჭკუას ვასწავლიდე. სრულიად შესაძლებელია რომ ნებისმიერ წამს რამე მოხდეს და ნუ მეც რა თქმა უნდა ისევე როგორც თქვენ არავინ არაფრისგან დაზღვეული რა თქმა უნდა არ ვართ. ბუნებრივია, ვინც უფრო მეც რისკავს, პორტხიალის და დამტრევის ალბათობაც მეტი აქვს, მაგრამ ნუ ეგ გადაწყვეტილებას კონკრეტულმა ადამიანმა თვითონ უნდა მიიღოს და მე ვერავის მაგივრად ვერ გადავწყვეტ ვერაფერს. აი, სად გავლებთ სიამონებას და უსაფრთხოებას შორის ზღვარს? სრულიად დამოკიდებული თქვენს პიროვნებაზე, ინტერესებზე, ასაკზე, უნარჩვევებზე, არ ვიცი, ამბიციურობაზე, აზარტულობაზე და საკუთარი თავის და ფსიქიკის მართვის უნარზე. სწორედ ამიტომაა, რომ ყველა ქვეყანაში ზოგან ისე და ზოგან ასე, მაგრამ მაინც მეტნაკლებად მსგავსად და განსაზღვრული ადამიანის ასაკის მიხედვით მართვის მოწმობების სხვადასხვა ტიპი და მათი გაცემის წესი და აქედან გამომდინარე ტრანსპორტის მოხმარებაც კუბატურის და მიხედვით. იმედი მაქვს, რომ ყველას ძალიან კარგი დღე ჰქონდათ, რადგან სწორედ აი ახლა ის სანუკვარი პერიოდი და ამინდი, როცა თან ეკიპირებაში აღცხელა და თან პარალელურად ასფალტის თბილია. იმედი მაქვს დღეს ბევრმა ისიამონეთ, მოკლედ თქვენი ორბორბლიანი ტრანსპორტით და კარგად გაატარეთ დრო. დამდეთ პატივი და სულ ერთი ცალი კლიკით subscribe ღილაკზე გამოიწერეთ არხი. ამით ძალიან მეხმარებით პირველი ქართული მოტოლოგის კიდევ უფრო მეტად განვითარებაში. ძალიან ბევრი ქარი უბერავს ხელთათმანშიც. ტყავის მერე JC40 მეკეთა ILM-ის და იქიდან ახლა ეს რო გავიკეთე, ძალიან დიდი სხვაობა არის ვენტილაციაში. ძალიან გრილი არის, სავარაუდოდ ეს უფრო ზაფხულზე არის გაჩვლილი ვიდრე დაჟე შემოდგომაზე და გაზაფხულზე, იმიტომ რომ მაგრად დაუბერა, რაც რა თქმა უნდა ჩემ შემთხვევაში ძალიან კაია. საერთოდ არ ვარ წინააღმდეგი გრილაციარულის. ახლა კი ნამდვილად უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ მე
შეიძლება შემთხვევით მეორე ვიდეოც მივაბა და ხელთ მასზე ვილაპარაკო ძალიან ბევრი. შევხვდებით მოკლედ ძალიან ძალიან მალე ხვალ. ისევ ამახსენებ რომ